ბავშვობის მეგობრებს გადაწყვეტილი აქვს არამარტო თავის უბნის მოვლა პატრონობა და დასუფთავება, რომელსაც კვირაში ერთხელ ახორციელებენ, ასევე სკოლაში მიდიან, მუსიკაზე მიდიან, მეგობართან მიდიან, აქვთ იმის განცდა, რომ გზაში თუ რამე შეხვდებით ისეთი, რომელიც არ უნდა იყოს ადგილზე, ცოლოფან შეყრიან და თავის ადგილს მიუჩენ. რა თქმა უნდა, ეს ყველასთვის მისაბაძი მაგალითია და აი ამ 9 წლის ბავშვების აქტივობა გადამდებული უნდა იყოს ნებისმიერი ასაკის მოქალაქისთვის. ქალაქის მერმა დაკვატიჟა იმიტომ, რომ ჩვენ ვასუფთავებთ ჩვენს ეზოს. ვითხრა, რომ ძალიან კარგი გოგოები ვარ და ეს კარგ საქმეს ვაკეთებთ. ჩვენ გვინდა, რომ ბავშვები შემოგვიერთდნენ და მოგვეხმარონ ეზოს დალაგებაში. გვინდა, რომ ჩვენი ეზო იყოს სუფთა.